მადლობა მაროდეით. ბოდიში რო გაწუხებთ რა. რანაირად ეცი ბიჭო, რანაირად ეცი, ეგრე როგორ მოიტეხე. გეტყვი კაცო, მარჯვენა უნდა ემეწივნა ფეხი. ხო და მარცხენა გემექცა. მერე მარჯვენაც მიყვა და ემერია რა ორივე ერთმანეთშია, რა ვიცი მე. მე როგორი მოხერხებული ხარ შვილო. აი ნამდვილათა გამომძიებლათა ხარ დაბადებული. რომელი კრიმინალი გეგექცევა შენა? რამდენი ხანი უნდა გქონდესო კიდევ ეგ გიფსო? ორ დღეში ნახავს ექიმი და გადაწყვეტავს დამიტოვებს თუ მამხსნია რა, რა ვიცი. ცილ არ უნდა უვლიდეს ეხლა ამასა. კარგი, ქალო, რეფს იძახი. კარგი ხო, კარგი. ხო, მაგრამ რა ენაღლება რა. აი ზის სარკესთანა ჯადოქარივითა და ეუბნება, ვინ არის ჩემზე ლამაზი მსოფლიოშიო. კარგი ეთერა ბაბო რა, კარგი რა. უყვარ ვარ ციალასა. ეთუნაც უყვარს ციალასა. აი ეხლა ეთუნამ რო ფეხი მაიტეხოს არა? ციალა გვერდიდან არ მოშორდება, აი გეუბნები რა. ეთომ რაც უნდა მაიტეხოს, შვილო, ციალა მაიტეხოს. ეთერა ბაბო, რათ გესმის სხვანაირად, ჰა? მიყვარს დედაჩემი და არ მინდა რომ ეგრე მნახოს. თორე ხო იცი მაგის ამბავი, გადამდგავს აი ეგ კაცო რომ მოვიდეს. მართალი ხარ შვილო, მაგის აქ ქოთქოთსა გვირჩევნია რომ ჩვენ მოგხედოთ. რა ჩვენ აი მა რომ მოგიაროს და ეთომა ხო? მართალია. ტყუილად რაზე უნდა მოვიდეს, კაცო, ჯერ გოგიტა უნდა ლანძღოს, მემრე ჩვენ უნდა გვლანძღოს, მერე აქ გული წაუვა კიდე. ისიც ჩვენი მოსავლელი გახდება. მაგრამ ისე რომ მოვიდეს გო, ისე სტუმრად რა. ხო ინახავს ამას. ეთუნა მაგიტო არ მიდი მოდის ქედანი ვიდ. ო, ციალა რო უცბად არ დაგვადგეს თავზე, ხო, ჩემი ქედანი. ენაცელო იდე როგორ მართლა ქედანი მიდი დაგოგმანობს ბიჭო. მაგარია. ხო. ჰა, სად მიიპარები? რა გეგონა ვერ დაგინახამდი? ვინ არის ესა რა? ვერ გავიგე. იმ ექიმმა კიდე ამს რა თუ დამჩიპა კაც, როგორ იგებს ეს ვერ გავიგე რა. რა გინდა ბიჭო, სად მიეთრევი? დემეტიე რა სახლში რა? როგორ ცოტა კაცო, ცოტა გავისეირნებ, ვერ გავიგე. ჩრჩილი მე მედო, აი წუხელი ჩრჩილი მოიდა, ან ნაფტალინი მაინც ჩამიდე ჯიბეში ან რაღაცა ფაერზე მინდა გავინდი რა. შენა სხვა რამეც მოგინდება მერე. არ დავლევ. ხო იცი რომ მომკლავს რა, არ დავლევ, იგრე მინდა გასვლა გარეთ, მორჩა. კოლა? ადე რა, ადე გაასეირნე ვარდო. გამასეირნე რა, ჯეკა ძაღლი ვარ ეს რა არის, ვერ გავიგე კაცო. გავასეირნო რა, ძაღლია, გაისეირნო თვითონ. ბიჭო, არ გაიშვება ესა გარეთ, დალემს, არ იცი? ეგრე მე რო გავყვე რა, მეც დაღალეინებს. ბიჭო, შენ იმიტომ უნდა გაყვე, რომ არც ამან დალიოს და არც შენა. რა სიპრანჭები შენ კიდე ვერ გავიგე ჩემისო, ადე სანამ გვიშვებს გავიდეთ, წამო რა. წამო, ჰა, მაშინ მაგრამ ჯერ ხო არ გვეჭამა. რა უნდა ვიჭამოთ ბიჭო, წამო შამოში შევიდეთ, წამო. ხო, მართლა. რა შამო ბიჭო? შამოში ჭამა ვიცი მე რასაც ნიშნავს. შამო არ გასეირნება. მაგრამ გინდა შენ ვერ გავიგე, მოკლე შორტები ჩავითო და ყანაში ვირბინო პეპლები საჭერი ბადით თუ რა გავაკეთო, ვერ გავიგე, წავალ კაცები დავილაპარაკებ რა ხდება ქვეყანაზე. აი აქ არის უკვე კაცო აპართია გავგიდე, ვინ არის ესა კაცო? ეგრეა, გეუბნები, ნანო, აი გეუბნები დამიჯერე რა. იქა მარტო არ ვიქნები კაცო, მოგელაც იქ იქნება. თუ რაღაცა დავაკავებთ, არ დავალეინებთ. აი ამხედე, შენ სიყვარულ გეფიცები თუ დავალეინო. აბა უყურე კაცმა რა დაიფიცა, აბა სიტყვებ დააკვირდი შენ სიცოცხლე და სიყვარულს აფიცულობ. კარქი! მე დაგხოცავთ ორივესა რა. ადე ბიჭო წამო, ადე ვინა ხარ შენ? წადი ხო, წადი გაასეირნე მინი. ეგე მაგრე. წამო, მაგრამ პეპლები საჭერი მადე წამოვიღო. შენ არ უნდა ბიჭი კაი. კაი ბიჭო, კაი, კაი. ადე მეთქი დაიდე. კაი, ხო. მაიმუნო შენა, ერთ გამაკლდა ეხლა. წამო ჰა? ეგე? ეგე? ეგე მადე მიკვინე ეგე ფანრიანი გოგია ძაღლმა მიამის სულ ყველაფერი თასი ადგილია ეგა ხო? ალუჩა გიყვარს? ბიჭო, რავი ხო, ბალი მირჩევნია, მაგრამ მერე გაიხედე აბა. აბა. მაღლა შეჩემისა მე რა მიყურებ აგე? ბიჭო! ო! მაგიდე დავატირე. ატიე თურმე თავი შეშობელ ძაღლო შენა, სულ დაბლა რო ვიყურები, მაგრამ იმდენ ჯარცავ პოულობ რომ. იო, მერე როცა ბლის სეზონია, თავი მაღლა გეჭინო და დანარჩენ შემთხვევაში დაბლა იყურე. ო, მართალი ხარ შენა, ხო იცი? ბიჭო, მოდი ჩამოვკრიფოთ, ჰა? მოდი, მაიცა ოღონდ, მაიცა. დაუფიქრებლად არ ივარგებს, ეგრე მეც რო გადავძვერი არა ეგ ძაღლმა მიკვინა. მიდი შენ გადაძვერი ისევ, იმიტომ რომ ნაკმენი აქ უკვე და თან აცრილი ხარ და აღარაფერი მოგივა. არა, აბუეტო, დაიცა. შენ გადაძვერი და ხეზე ადი. მე რო ძაღლები წამოვლენ, ხეზე ხო ვერ ამოვლენ, დაბლიდან მე დაგიცავ, ძმაო. ვერა. სიმაღლის შიში მაქვს. ო, კარგი და ჩემი უფრო გეშინია თუ სიმაღლისა? კაი ხო, დავკრიფამ, ხო. დაიცა, დაიცა ბიო. დაიცა ეს ვინ არის? ვიღაცა მოდის, დაიცა, ვითომ არაფერი. ვინ არის? მე არა ჩემი ფეხები ვიცი, ჰა. ვიღაცა გზააბნეულია დედაო. მოიცა ბიჭო. რა? რა საყმასაო? სპრინტერი მარშრუტით არის ჩამოსული ეგ. საწყალსა ბიჭო ზეთს უჭამდა მარშრუტკა. პორშინებსა დედა აქ იო, აღარ ვარ გა ეგ მანქანა. რა სამ, ვიზიან ამაზეო? არა კაცო, მარშრუტკაზე. ერა ხარ შენ რა. ეგრე სადღაც მყავ ეს ნანახი ახალგაზრდობაში თითქოს, ჰა? ახალგაზრდობაში არა, კინოში კიდე, ხო. წამო გადავიდეთ კაცო მოვკრიფოთ ისა ბალი. ხო, მაიცა, მიდი აბა გადადი, გადადი, მიდი და მე დაბლიდან ძაღლებისგან დაგიცავ. მიდი კოლიავ გენაცვალე, მიდი. კაი, წავედი მაშინ. აბა მიდი, მიდი, გიცავ გენაცვალე. გადი, შოდი, პატრონი დედა. ხო, მოდი, მოდი. ხო გიცხარ ეგ? ინახავ არ მიკვინა მაგ და. და ჰა? წამო ბიჭო, წამო. გელძაღლა. აჰა, ესენი ხო მოვიტანე, ეს ამის შოდი. ეს ნამეტანი ძვირი გამომივიდა კიდე. რა გაძვირებულა ეს ფასები შეხედე კაცო. ესეც აქეთ წამოვიდო. ამის ფასი რა იყო? აჰა, ეს იყო ამის ფასი. ახლა რა გავაკეთო მე? უნდა გავზარდო ფასები, აბა რა გავაკეთო კაცო? ფასები თუ არ გავზარდე ხომ სულ წაგებაში წავალ მე, სულ წაგებაში. ეს რა იყო? მაგრამ ამის ფასი რომ გავზარდო და ამების ფასი რომ გავზარდო მე ხომ? ვინ შემოვა მერე? ფასები რომ მქონდა დაკლებული მაშინ ადემი შემოდიოდა. რა მიქნა ეს ეთენი მა? სულ დამაქცია და დამღუპა კაცი. სულ დამაქცია და დამღუპა. ვინ ყოფილა კაცო ეს ეთერი? ეხ, იმ ქალბატონ ზიას მაინც მოეთმინა და რა შემოვიდა მაშინ რომ შემოვიდა კაცო სულ ამირია მაგარ კიდე ყველაფერი. რა დროს სიყვარული იყო? ეს რა არის? ეს კიდე შემოტანილი მაქვს, ესეც ჩავთვალოთ, ხო? აჰა, ამასაც ჩავთვლი. არა. ეს ასე იყოს. ამებს კიდე მერე ასე გავაკეთებ. ეს ასე იყოს. დედა რა მიქნა ამ, ჰა? არა ის ზია კაი ქალია ისე მაინც, კი? ლამაზია. ლამაზია და მენატრება კიდე მაინც, მაგრამ უნდა აკონტროლო მოგერ ეს გრძნობები, უნდა აკონტროლო. ამხილა კაცი ხარ უკვე. ეხლა რომ მივალ, რას ვეტყვი იცი? მოდი ის საკითხი გავიარო თქო ბიზნესი რომ გვინდა და ჩემთან თქო. ხო და თუ გამოგვივიდა ხო, მერე დავუბრუნდები სიყვარულს. აბა? კი? არა ეს უკვე აქ არის. თვითონ ეს როდის შემოვიდა აქ? რა გნებავთ? დასალევი თუ საჭმელი? ხმას არ იღებს. ტურისტი უნდა იყოს ეს მე მგონი, ტურისტი. დედა ინგლისური მაინც ვიცოდი, ან რომელიმე უცხო ენა კაცო ხო დაველაპარაკებოდი, ა? მისტერ English Turkish არა. Das ist მერაბა. არ ესმის. რა უნდა ველაპარაკო მე ამას? მაყუთ, მაყუთ, ა? მანი, მანი. რა მოგართვა? ფული კი აქვს ხო იცი შენ? ამან ფული გადაიხადოს და სულ ანუ ამოუღია ეს ხმა თუ უნდა. ხინკალს მოგიხარშავ ხინკალს. მოუხარშავ ამ ხინკალს, აბა რა უყო? არ დამეთ ამას რამე, როგორც ძაღლი ვით მიყურებს, ო? მამ შენ ხო არ დავტოვებდი ბიჭო, რეპს მეკითხები. რა კაცო, მაინც იმედრი ხარ მაგისა შენია და ეხლა ეგ რო ჩააბარო ჩემი თავი, ვინ იცის რას იზამს? ჩემი მორთმეული საჭმელისა უფრო უნდა გეშინოდეს შენა. ცოტა ჭკუით იყავი. ამიფუჭა და ჩართო თავისები. ამასაც კაი მიზეზი აქვს რა, წამოსაკოტრიალებ რათა. ვინ რას ეტყვის? არავინაც არაფერს არ ეტყვის. თავის საბუთი ხელში აქვს. ხელში რა, ფეხში. არა და რამოდენა საქმე მაქვს მიხოძია, იცი, ჰა? კრიმინალია მომატებული სოფელში, ხო? მე კიდე აი იქაო წევარ. აი დედაუტი რა, აი შენი შიშით ვერ ეკარებიან ბაღჩებს ხალხი რა. ეი, შენ გიჩენია ადგე ეგ მოხვიდე ჩიქა მამიჩახუნო რაღაცა ჩაგეთვალო. დაანებე კაცო, ფეხმოტეხილი მაინც მაასვენე ეს ბიჭი. ფეხმოტეხილი რა, ეხლა ვერ გავიგე, საღლაფავი და შაშავდემილი ხო არაა გადაკეტილი კაცო. თუ არა და მოვიდეს ეს ჩემი ბალღი და მიხედო. ხო? თავი ქმარსა, რას მიყურებ? იმან ვიყურებ რო ეთო ციოს აკავებს ბიჭო, იმან კი არ იცის ფეხი რო აქვს მოტეხილი. მერე ხო ვეღარც წავა ის აქედან. მართალია. ვერაც არ მაგასა. უფრთხილდება ჩემ ბიუჯეტსა. მერე იმან ბაკურა მოყვება და ხო შამისაცვლა მთელი ყველაფერი კაცო. აბა რა, ხო. ციო მარტო ხო არ გადმოვა აქა, თუ მოვა და ბაკურაც მოყვება პაკეტში. მაგაი ვიძახი, მაგას ამოდენად დაგროვილი ქონება მაგას ჩავაყლაპო. აი! წავედი. ახალი შაბიამანი უნდა დავტესტო. უკვე გამოვიდა რა გამოვიდა, მოუვარო ვინ ახსა. შენა ტყუილად იჯღანები, დროზია დექი დახმარება არის საჭირო აქ. მარას ვიზამ მიხოძია გამივლის და აუდგები კაცო, კრიმინალს უნდა მივხედო სოფელშიაო. ერთი უკვე რა კრიმინალი უნდა მიხედო, შეშობეჭამო შენა. ეგ გუნდი რეპეტიცია გასაგრძელებელი. სიმღერა გვაქვს გასაწელი, შენი რა გამოგიჭირდება იმასა. ამინდო მე არა გამამივიდა გამოსაძიებელი. რა ერქვა იმასა, ლამაზი კაცი რო იყო, რო მოგწონდათ ქალებსა. კრატანი, კორადო, ხო? ამომივიდა კრატანი კორადო. მოზოჯი ბიჭები, მოზოჯი. მოზოჯი. აუმარჯოს, მოკლედ ბალი არ გინდა? არა, არ მინდა კაცო, ბერავს მერე ბერავს, არ მინდა ბალი. ხო. ბიჭო, ესა ისა რა წეგანო ჩამაიარა. რა უნდა აქ? რა ვიცი მე? შემოვიდა და ხმას არ იღებს საერთოდ, აბა? ტრიპაჩობს თუ რა? გინდა ჩავჭყუნე ეგ თავი რო არა, იქიდან არ იყოს ის რო არის საგადასახადო ინსპექცია რო იქიდან არ იყოს. ესა ბეცო რა უგავ ამა ეხლა საგადასახადოს. შენ ისინი არ გინახია ისინი რო არიან ასე რო გადაცმულები რო არიან გადაცმულები ინსპექტორები. ბიჭო, ხო. სულ არაფერს არ ამბობს ან დედას ან ამასა. კი, მამას ვეძებო, მამასო, ხო? რაო? მამაი ვეძებო? ხო, მაგრამ მეო არ ვიციო. მეო არ ვიციო მამა ჩემი ვინ არისო, მაგრამ შეიძლება იმან მიცნოსო და ასე თუ მე დადის იქეთ აქეთ სოფელ-სოფელი, ხო? რას? აბა? მოვიდა ვნახო, ჩემ ბალხი არ იყო დედამო. რას ამბობ კაცო, ისია საქმე? რა იცი, ცხოვრება ძალიან უცნაურია. ერთ წუთი. ვინ შახელი აბა? ხო. ბიჭო, ხო, მოგედი. ესა ფანდიან გოგიას ძაღმა დაკვირდა ვარდო გაიგე შენა. დედა. 6 თვე არ შეიძლება ამაზე დალევა, თორე მოკლება. ხო, მერე ნანულა ჩვენ მოკლავს კიდე, ხო? ხო, კაი, გასაგებია. ხო, ჩუმად იყავი, ჩუმად, თუ არა წამოვა ახლა ეს უკვე. ხო. კი. მოდის ჩუმად იყავი. ხო, კაი. არა. არა? არა. არაფრით არ ამგავს. არც სახით, არც ხვირით, არც მიყვრა, არაფრით. არა, ჩემი არ არის. ადე მიდი შენ ნახე, შენ ჯერია, მიდი. არა ბიჭო, არ დავდიოდი მე მივლინებებში. შენც კაი ავხორცი ვიღაცა ხარ, მე ხო გიცნობ. მიდი ნახე მეთქი რო გეუბნები. ბიჭო, ხო. მართლა რომ გამდეს არა, ხმა არა მოიღოთ ნანულასთან რა მამკლავს. რაც ხდება შამოში? რჩება შამოში. ხო და ჩუმად იყავით კაცო. მიდი ნახე კაცო რა ხდებია შენ საჭო. რა მამას უყურე? რა იყო? კაია მან რო დეიდ რა, აქ აშენებს ღმერთი რა. როდის მამხსნიან აი ამ გიფსა კაცო. მიდი აბა მიდი. ოიმე. მიდი უჩქარე. კარგია ოი, ცოტა იქ ქვემოთაცა რა. აჰა, აბა. ო, კარგია ხო. გოგი. ო. რა გამახსენდა ეხლა? გახსოვ? პირველ კლასში რო იყავი და ეთო შანთაში ვარდი რო ჩაუდე? მას ხომ ო მაგაი რა დამავიწყებს ო. სახლში რო მოვიდა, სახლში ნახა და თქვა რო გოგიტა იქნებოდა. და მეორე დღეს კიდე მაგან ჩუმად აგური ჩაგიდო ჩანთაში. ო, და შენ კიდე წიგნები გეგონა და სახლამდე ატარე. ო, მასხობს მაგასაც რა დამავიწყებს. მაგი მერე შემეზიზღა წიგნებიცა და აი აგურებიცა ო. ო. აი მე ერთხელ იყო კიდე და აი ჩემ მეთომა რომ ირა თუ არაო მამაჩემაო. აი ხო, კარგია. ლურსმანი ალესოსო კაცო და ბუმბულები გაუკეთოსო უკანაო ინდურ ფილმებში რო არისო ეგეთი ის მინდაო ისრებიო. უიმე ამ აბუეტმაც არა ულესა. ხო და მემრე კიდე ხო გახსოვს რო სკოლაში დამიბარეს რო ააგდო მაღლა ეთომ და თავში რო ჩაგერჭო როგორ ეტიროდი შესაძღალო შენ. მარო რა დამავიწყებს მაგასა კაცო გამამწარა ო. მე კიდე იმაზე მეცინდება აი ცხვრის კურკლები რო აჭამა ისაო M&M-სიაო. ო. ძალიან სასაცილოა იგა, ო, ძალიან. ხო კარგად გართობთ შვილო, კიდევ მოგიყვეთ რამესა, აჰა? ძალიან მაგრათა ეთერა ბაბო გავიგუდე ღიმილითა ფაქტიურად, ო. ვა. რა გაცინებთ? იგე თქვენ ბალღობას ვიხსენებთ, რო ვართობთ რო გოგიტა. აბა, იქით ფრონტზე რა ხდება? მშვიდობა. ხო. ანუ აღარ გადმოვა ციალა? ციალა შეკავებულია. ნამცხვარი უნდა გამოუცხო მძახლებსო, უნდა გადავიდეო. მე ვუთხარი ეთერას ნევროზი აქვს, სულ ყველა დაგვცოფა მეთქი და შეეშიდა. დამხატამდა ნამცხვარი რა, დამაკვდებოდა ჯიგარზე. რებს ამბობ ბიჭო, ნამცხვარი კიდე მაგას მოგანატრებ გოგი? ნამცხვარი მოეგუნება ბიჭს. ო, მაგარია. გოგიტა. ო, ჩემო ქედანო რა. მე კიდე რა მომეგუნება იცი? რო მითხარი, ო. აგი ახალი კაბები ვნახე ეხლა მშობიარობის მერე ხო მინდა? ო, აბა მაჩვენე. მოგწონს? ჰა? კარგია, ხო, რა ვიცი, მაგრამ ფერი რო არ ვარ გა. იმიტომ რომ ეს ტელეფონიც დაძველდა უკვე და დაუჯდა ეკრანი. გიყიდი გოგო, რა განერვიულებს, კაცო, ტელეფონსაც და კაბებსაც, ხო. აი. გოგი. რა საყვარელი ხარ თანა მოგიხდა ფეხის მოტეხვა. არა, გოგი და ყოველთვის კეთილი ბიჭი იყო, არა, გოგი? ო, მოვიტეხა ხოლმე კაცო თვეში ერთხელ, რა იყო? მე შენთვის არაფერი არ მენანება ეთუნა, ო. ჩემი გოგია იყო მაგეთებში მაგარი. მე თხოვნა დასრულებული არა მქონდა და უკვე მყიდულობდა კაბებს. მაშ ეხლა ესა მკვდარი უნდა იყოს და ზოგიერთები კიდე უნდა ცოცხლები იყვნენ. არა, მაშ ესა მკვდარი უნდა იყოს, ა. მივალ ბიჭო, კარხა უნდა დავაკვირდე, მართლა ჩემი ხო არ არის კაცო. ბიჭო, რა ქვია დედა შენსა? აწიე თავი აბა შემამხედე, იქნება შენ მიმამგვანა შენ თავსა, მე ვერ გამგვანებ. ბიჭო. რა იყო კოლა იცანი? ბიჭო. ხო. ხინკალი რო შეჭამა, ჩემნაირად გაისვა ბიჭო ხელი იმაზე პირზე. რას ამბობ კაცო? ეგ არის მასიანია, ნაღდაჩენია რა, ნაღდა ამისია. მოიცა არის ვარიანტი შენი რომ იყოს, ა? რა ვიცი. რამდენი წლის იქნება ახლა ეს? რატო არ არის ვარიანტი რა? 20, 25, 30 წლის იქნება რა. ო. რას აკეთებდი შენ 30 წელი უკან, 25 წლის უკან? აბა გაიხსენე. რავი ბიჭო, პიონერთა ბანაკში ვიყავი და პიონერთა ხელმძღვანელს ვეკოცნავი ერთხელა და. იასამო, აბუეტი, როდის იყო კოცნაობით ბალღები კეთდებოდა? რას იძახის ეს კაცი დედა? დამალე მე თავი კაცს წავედი სახლში მე რა. მიდი ხო, წადი სახლში, წადი. იქნებ ბიჭიც გააგორო. მე მგონი დაერხა ვიღაცას ეს ისე გაიქცა. ვის დაერხება ეხა სახლში არის იცი ნანულა ეთან. ამაი ჯერ ერთხელ, ამაი კოლია, ამ უბედურ ეხლა მივიდე სახლში. ყოჩაღია ჩემი გოგიტა. მე თავიდანვე ვიცოდი რომ ამას ბიზნესმენის ტვინი ჰქონდა. რამდენი წელი დაკარგე დეტექტივობაში? კი, წლები რა დავკარგე რა, ბიზნეს ანალიტიკური ტვინი სჭირდება, ით უნდა და მაგას ვაგროვებდი, ხო? თავიდანვე გათვლილი ქონდა ეგა ბიჭო. ყოჩაღ შენა, ყოჩაღ. გამოცდილების დაგროვება კარგია, მაგრამ ფულისა ჯობია. ფულსაც გააჩნია შვილო. არა მგონია სუფთა გზით ეშოვნოს მიხოს ეს ფული. რამე შარში არ იყვნენ. კარგი რა, ეთერა ბაბო, ხო იცი არა რა უკანონოსა მე არაფერს არ გავაკეთებ. რა ვიცი აბა შვილო, რა ვიცი. ვა, სიმართლე გეუნები, კაცო, დამალვა რა მინდა. ღმერთმა დამიფაროს რომ რამე დავმალო, კაცო. აი, უიმე აქა ხართ გოგოებო. უიმე ეთო, შენც აქა ხარ, კაცო. აკი თქვი თელავში უნდა წავიდეო. ვიყავი ხო? კი არა და აღარ წავედი აღარ წავედი. ხო. დაჯექი. აი. ეს ვამბობ. აი, ნახე ეთერ, როგორი ნამცხვარი გამოგიცხე. აი. პირადად მე რაც არა. დაბადების დღე მაქვს თუ რა არის? რა ვიცი, ეთომა ნერვოზი აქო და. ნერვოზი? უი მე რა კარგი სუნი აქვს? ერთი სუნი მე როდის დავჭრი ერთი, მაგრამ არა, დაიცა, ჯერ ყავა უნდა დავდგა. ჯერ ყავა უნდა დავდგა. ეთერ, შენა ხო გიყვარს კექსი? ჰა? მე გოგიასაც როგორ უყვარდა კექსი. გოგიაზე არ ელაპარაკო. ეჭვიანობს და ნერვები ეშლება. სხვა რამეზე ელაპარაკე, გაართე, ხო? ხო, კარგი, ხო, კარგი. ეთერ, აი ისა სიქულა და გრიქულა, კიბეებით რო ადიან მეასე სართულზე. ეგ ანეკდოტი არ გახსოვს? ჰა. რა კაცია ეს, რატომ აგრე დგა გაუნძრევლად, ან როგორ ჭამს, ან წავიდე, ან მოიდე, ვინ ერი, რა მეაქვს, რა მაქვს, ვერ გავიგე ამის ვერაფერი. რა ვიცი, მეც ვერ გავიგე. ან საიდან მოუყვანო ახლა მე ამას მამა, რა ვიცი მე კაცო, ჰა? მე რაღა ვიცი, კაცო, ნეტა მე მყავდე, ჩემსა მირჩენდი, მაგრამ სადა მყავ, თხონებული ვახტო. მამაშენ რა ერქვაო? იაგო. იაგო და მაი დავიო თითო ჭიქა დავლიოთ. ჩემი ვახტანგაზი და მამაშენი იაგო ეს სული ვახსენოთ, რა იქნება, მოდიო. არა, ვარდო ჩვენაცვალი, მე მაგას ვერ ვიზამ კაცო. რაც რა გაქაკეთებული და რო რამე დაგემართოს ხო მომკლა იმან ის ვარი ნანული. კარგი რა, მართლა ჩემი დასავით იქცევი, კაცო, ამოიდა ხელში ეს წყალი, რა მოტოლა წყალმაცმე, მაინც ერთ ჭიქა დამალეინე, კაცო. მე ახლა ვიზე ვზრუნავ, იცი, ჩემ თავზე ვზრუნავ. შენ რო რამე დაგემართოს ხო მომკლავს მე ნანული. აბა? რა, ერთი. ეგე მოიდა. რა ხდება აქ? ვაიმე მოგელა. დაალევინე! ვაიმე, ჩემ უალალო ძმაო! და დაფოთლა ხო? დაფოთლა არა, გადაფოთლა, დააყე ქალო რა, ოი! ვაიმე მოგელა, აი ეს თუ ჩაგარტყი თავში არა? დამშვიდი, ქალო წყალს ავთავ, რა მოგივიდა? ჰა? გაფრინა ამან მე მგონი რა. ესეც მე ვარ, ვარდოს ნაცვალე? ესეც მე ვარ, ა? ვინ არის კაცო? არ დაგალევინე და კიდევ მომკლა. და რომ მართლა დაგერია ხო მომკლა და მე ნამდვილად, ჰა? ვინ არის ესა? ეს მგზავრი არის. მამას ეძებს, მაგრამ ვინაა და სადაა და სად არის არ იცის. მერე როგორ ეძებს ეგრე? კარგად ეძებს, აი ეგრე დგა და ეძებს. ხო. იცი რას ამბობენ? მაიხედი აქეთ. კოლაი ბიჭიაო, ეგე? ხო, რა იმეყურებ იგი? ნუ კოლასიაო, ხო. ვისიო? გეფიცები ეგე? რამოდენო ბიჭი ყოლია? დიდია კაცო. რა ქვია ბიჭო შენა? რა არის მუნჯია? არ იცის მაგარი ლაპარაკი. კოლას გამს არა ისა კიდე. წამოდი კაცო, წამოეთრიე სახლში რა. რა გადამეკიდე კაცო რა? ვაიმე. ვარდო. როგორ კოლასავით მაიფხანა თავი? ე, მაგ აგე გეუბნები კაცო, გეუბნები, არა გჯერა და. კოლას ბიჭი ყოფილა. აგე კაცი სახლში გელოდება, წადი ნახე, მიდი კოლია. წადი, ხო, არ ინერვიულო შენ, მე არ დავალებინებ ვარდოს, წადი შენ მიდი, წადი. დედა ენაცვალოს ჩემს გოგიტასა. სულ ასე წვალობს. აბა ეხლა მივლინების დრო იყო, აგე, ცოლი ორსულად აღავს, მაგრამ სამსახური აქვს ეგეთი და აბა უარს ხო არ იტყოდა. ხო არ შერცხვებოდა კოლექტივის წინაშე. ციო. ხო. შენა კომკავშირის მდივნათა მუშაობდი ფაბრიკაში, არა? არა, მოადგილე ვიყავი მაგ დროსა. გოგიტა დამყავდა ცეკვაზე, უიმე დედა ენაცვალოს მაგასა. აი ეგეთი სწორი ფეხები ჰქონდა. გოგოებს როგორ აშურდათ მაგისი რა. უიმე ეგეთი ლამაზი სიარული იცოდა. ეხლაც გამოყოლილი აქვს პახოტკა, ხო? ეთონა. მოდი აქ. მოდი გოგო აქ. მიდი მამითან იჯოხები, მიდი ტუალეტში, მინდა პეპსია, კაცო. კარშოკი რომ მოგიტანო? რა კარშოკი შენ ხო არ გაიგიჟდი, მიდი ჯოხები მომიტანე და გაართე ციალა. ცეკვიდან რო გამამყავდა ხოლმე გოგიტა, დედა ენაცვალოს მაგასა, სულ ეგრე მეხვეწებოდა ხოლმე დედი ფენოვანი მაჭამეო და თელავში ბაზრის ქვევიდან აცხობდნენ ფენოვან ხაჭაპურს. მაინცა და მაინც იქ უყვარდა ხოლმე ჭამა, ხო და შემეხვეწებოდა ხოლმე და ხო. ვაი დედი ისა ბუი არ გამამივიდა ეშა გაშინე აი. ვაიმე რა მოგივიდა შვილო? მაიტეხა. ო მაიტეხა. ვაიმე დედი რა იყო დედი. აი ის რო იყო მოგე ესე იგი აი წარმოიდგინე რა იგეთი წამალი ნეტა არ არსებობს რომ აი დავლიო ეს წამალი მემრე სასმელი დავაყოლ და არაფერი არ მივიდიო. არა შენი ჯილ მე ეგეთები არაფერი არ ვიცი აბა თან არ მინდა კაცო ნანულას ხელი ციფრი დამანე მე თავი თუ კაცი ხარ. აი მოიდა მიხუ ენაცალე მოვიდა. ბიჭო ბევრი მოიდა ჰა არ თუ არ ჩავარ ტყად რამე არა არა ეს აცლილი ყოფილია თურმე ძაღლს უკბენია მიყოს ვენაცვალე და ამას რომ რამე მოვიდეს ხო დამყოწამე და შენ ნანულა. არ ვაგიგვირა იოა ჰა ავში მე ჩემაცინე ჩემი არ ამყოფნი. სოფი არ გადაგდო გიო ე ვინ არის ე ა რო არის ხუთე უშდელია თუ რა ჩვენ სოფლელია ვინ არის ეს აი ო რავი კაცო აი ეგრე დადის სოფელ ეგრე ამბობს ეგ მოგელა და ხალხი და მამას ეძებსო რა ვინ არის ნახე შენი არ იყო აბა ნახე. ე საბჭო გასინჯე ო რა ე მამა ეძებს მამა ერე ვინ ეს ოი არა კადრულო თუ რაშია საქმე მოვხედეთ ყურადღება მოგვაქცია ყურება სოფლელ ხალხსა. მამაი ვეძებ. მე იქილო ომი. ე რა ჩემ ფეხება ჩუნდა ეხლა დრენები თუ რაღაც ჯანდაბა არ ეტყობა კოლას მალღია. მიხო და მარო. რა კოლასავითა თქვი? მართლა მაგისი არ იყო თორე მოკკლა მიცოდე რა. მე რა შუაში ვარ? რაკენი შენ არ წახვედი და არ წაიღე ფული? რაც მინდა სხვისი ფული. არა ეს არც ჩემია და არც კოლასი. მკვდართა სულების მეუფეო. გთხოვთ გამაიძახოთ. ვაიმე გალოჩაკ. დედემი სანალის გავაკეთებ. რა გალო? აი ესეც. მოიდი დედო. მოდი აქ შეც. რას აკეთებ გოგო მე? რა ჩემი მერე კაცო? ურვაში და მერე შიშვებენ წაღრო შენა.